დღეს პრემიერმა გააკეთა განცხადება, მე მინდა დავაკონკრეტო, ჩვენ გამოვაცხადეთ კონკურსი კომერციულ ატაშეებთან მიმართებაში, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისათვის ამ ინსტიტუტის ჩამოყალიბება. ორი სხვადასხვა მიმართულება, რაც ძირითად ვალდებულებებში შევა კომერციული ატაშეების, რა თქმა უნდა, ეს არის პირველ რიგში ჩვენი საექსპორტო პროდუქციის გააყიდვების ხელშეწყობა და მეორე ეს არის ინვესტიციების მოზიდვა. როდესაც ჩვენ საუბრობთ ინვესტიციების მოზიდვაზე, რა თქმა უნდა, აქ არის საუბარი მათ შორის მაღალტექნოლოგიურ ინვესტიციებზე, ცოდნის გადმოტანაზე და გაზიარებაზე და შესაბამისად ეს მიმართულება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ექვსი ქვეყანა არის შერჩეული თავიდან, სადაც ჩვენ ვაცხადებთ ვაკანსიებს. ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა, ეს არის თურქეთის რესპუბლიკა, ეს არის დიდი ბრიტანეთი, ეს არის არაბთა გაერთიანებული საემიროები და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა. ყველა ამ ქვეყანასთან მიმართებაში ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პოტენციალი და სწორედ აი ამ პოტენციალის რეალიზაციისთვის გვჭირდება ჩვენ უკვე საბოლოო ჯამში კომერციული ატაშეები, რომლებიც აქ იმსახურებენ. 14 დღის განმავლობაში გაგრძელდება საბუთების მიღება. მე მინდა მოუწოდო ყველა დაინტერესებულ პირს, რომ ისინი შევიდნენ HR.gov-ზე, სადაც მათ შესაძლებლობა ექნებათ, რომ ატვირთონ თავიანთი საბუთები. ასევე ეკონომიკის სამინისტროს ვებგვერდზე არის დეტალურად გაწერილი ყველა ის მოთხოვნა და კრიტერიუმი, რომელიც უნდა დაკმაყოფილდეს კომერციული ატაშეს მხრიდან. ძალიან მოკლედ რო გითხრათ, ჩვენ გვინდა ავიყვანოთ პროფესიონალები, რომლებსაც უმცირე ხუთწლიანი სამუშაო გამოცდილების სტაჟი აქვთ და მათ შორის 3 წელი აქვთ სამუშაო გამოცდილების სტაჟი ხელმძღვანელ თანამდებობაზე.